აუ. რა? დიდი გვირაბი. მინდა შემოვიდე ამ შენში. ხელი, ნუ ხელი, გადი ბიჭო! ხელი გამიშვი. ჩემთვის რა უნდა? მართველი გეი არ არსებობს. მოხარულები ვართ, რა თქმა უნდა, დასავლეთიდან შვილიშვილიც ჩამოვიყვანე, ეხლა ამ წუთში აქ დავკარგე, თორემ ძალიან კმაყოფილები ვართ. ხო მაგრამ. ამ სიტყვით ადამიანს ყოველთვის დადებითად აფასებენ. სიტყვას ამბობ, პირდაპირ, მიდი აბა. მოტელი. ძვირფასო მარიამ, როგორ ბრძანდებით? კიდევაც კარგ დღეში ვარ, ჩემი ბოზანდარაშვილის გადამკიდეი. ამხელა ძუძუები, ამხელა მოტელი. დუნდულა კევინი მასონა. ეგრეთ წოდებულმა რუსმა მესაზღვრეებმა. ოკუპირებული ზონის 10 ჰექტარის პერიმეტრზე რუსებმა საზღვარი ნახევარი კილომეტრით გადმოწიეს. ოხ მაგათი დედა მოტყამნე. ნოვე ამ ოთახში ვეწევი მარტო მე. რომ ამ სახლში ტრაქს მარტო მე ვათამაშებ. ძუძუები. მოტელი. დუნდულა კევი. ტრაკი. მამაკაცებს არა მარტო ჩემგან, ძალიან ბევრი ქალისგან უნდათ ეს. არ არის საჭირო. თქვენ ცოტა შიხორე გაქვთ. მოდი უნდა ჩადე. დედა რა იყო ეს, ა? ესა იყო როგორ ავთქვა ეხლა? ესა იყო ყლეობა. ჩვენ ვართ საქართველო. ქართული ოცნება. რამდენი ყლე დადის?